我自己在门口就对。 მეოთხე დღეა რაც სოფელ ხაიშთან გაჩენილ ხანძარზე მიმდინარეობს უწყვეტ რეჟიმში ქრობითი სამუშაოები. თავდაპირველად იყო სულ 4 ლოკაცია, 4 დაკომლიანების კერა. Რთული რელიეფის მიუხედავად სამ კერაზე მთის ერთ ფერდზე მოხერხდა ცოცხალი ძალის და ტექნიკის შეყვანა, სადაც დღის და ღამის განმავლობაში უწყვეტად შეუწყვეტლად მიმდინარეობდა ქრობითი სამუშაოები. ყოველივე ამის შედეგად ამ სამ კერაზე გვაქვს უკვე ხანძრის ლოკალიზაცია, სადაც უკვე მიმდინარეობს სალიკვიდაციო სამუშაოები და ცალკეული კერების დამუშავება. Რჩება ერთი კერა მთის ერთ ფერდზე, სადაც რთული რელიეფის გამო ვერ ხერხდება ცოცხალი ძალის შეყვანა, შესაბამისად ვერც ტექნიკის მობილიზება. Სწორედ ამიტომ აქ უწყვეტად მიმდინარეობს ხანძრის ქრობა ვერტფრენების საშუალებით.